ხართ. კარგად. რა ხდება თქვენს კენ ახალი? დაგცხათ თქვენს? რო არა. კონდენსატორი. ეო, პირებდი კონდენსატორის დაყენებას. ყოველ ზაფხულს ესე მიიწდება ჩვენთან საქმე. დავაყენოთ კონდენსატორი, დავაყენოთ. მაგა გადაწყვეტის მიღების პროცესი იმდენად გრძელია, რომ ვერასოდეს. უკვე გადადის, სიცხეები გადადის. სადღაც ოქტომბერში. დგება მეორე საკითხი, ეს გათბობა ხო არ დავაყენოთ? არა, გათბობა არის, კონდენსატორი არ არის და და რა თქმა უნდა, ნუ იმიტომ რომ ძალიან აინგრევა, თავიდან იყო რომ მოიცეხა სულ ახალი რემონტია და რემონტერს არ გავკეთებია, რატომღაც ვერ გავითვალისწინეთ, რომ სამთარ ზაფხული მოყვებოდა და მოდით და ეს რა აირევა, ხო ამტვერდება, ხო იცით, მაგრამ იმხელა რაღაცის გაბურღვას ვიცი რომ დიდი ისე რა უცხოურია, ვისაც ზამთარში აქვს რემონტი გაკეთებული, გათობა უყენია და ვისაც ზაფხულში აქვს. აგროვი სამი თვით წინ არ ფიქრობს. რემონტი არ გამახსენა. შენ რემონტი გა? კი, მე მაქვს ხა ცხოვრების ეგ ურთულესი ეტაპი, რომელსაც რემონტი ქვია. ეგ მთელი ცხოვრება დაგამახსოვრდება ის. აუ, კი. რა ეტაპზე ხარ? და რა სარემონტებ? ჯერეს ხო? იმედია სახლს, ხო? და თან შენს. იმედია ვის არემონტებ არ? ხო. და იმედია რომ ჩემს სახლს ვარემონტებ და არა ის. და არა პრარაპობას მიხავი. არა, ჩემს სახლს ვარემონტებ და ვარ ურთულეს ეტაპზე. მუშები ყავს. ეს თო თახში იმად ძინავთ ალბათ. არ ვიცი. ეგეც არაჩვეულებრივი ტრადიცია. თუ სახლის რემონტს აკეთებენ ერთ ოთახში ძინავთ, თუ კორპუსს არემონტებენ, ანუ მუშები აშენებენ ერთ ბინაზე, ბინაში ძინავთ. ბატონის კორპუს როშენებენ, ჩემ ბინაში ცხოვრობ. მართლა? შენი იქნება ყველაზე ხარისხიანი. თავისთვის კარგს გააკეთებთ. რაც პერიოდი არის, რომ ერთად ცხოვრობდი? სანთქვა. არა, მე. გასაღები რო ორივეს ჰქონდა, კი. და რო გძინავს და რო შემოდის, ახ ეს ჩვევა, ჩვევა. მოდიში. ეხლა ვარ იმ კარკასის გათეთრებაზე. ტიხრები მორჩი. ტიხრები ამოვიყვანეთ კი. ტიხრები ერთი ამოყვანით ამოიყვანეთ. არა, რა თქმა უნდა. არაფრის გადაწევა არ დაგჭირდა. გიჟიკი არა ვარ. არა, რა თქმა უნდა. ნახაზე რომ ძალიან ბევრს იწვალებ, მე რომ მიხო. ა ეს ესე დაჯდა. და პატარა პაუზა. მეტსაც გეტყვი, თითქმის ყველა კეთილი შეცვალა ნახაზეა. გარდა საყრდენისა, ხო? ბიჭო, რაღაც რო ხაზავ, რაღაცებს ხო ვერ ითვალისწინებ და მე აღმოჩნდა. რაღაცებს კი არა, ვერაფერს ვერ ითვალისწინებ, მე რომ კითხავ. თან შენ არ ხაზავ, ხაზავს ვიღაც მწოდნე, რომელმაც იცის და შენ ისიც არ იცი. ძირითადად დაკვირებული ვარ, ზარალდება ტუალეტი რა. ამ ჩამოწევებით და მე აღმოჩნდა რომ ტუალეტში ზადნით თუ არ შე. მოკრიანე შანსი არ არა. მე რა დავიმართა? ხალხი მართალია. კარებსაც ადვილად იხურა უკაცრა. აი ძმა, რა დროს წერტი და შოუ. ეგ არის სინქრონული მოძრაობა, კარის მოხურა და დაჯდობა. ადგომა და გაღება წერტი. ის სამი ძირითადი პუნქტი ხო არის მას? აბაზანა, ხელსაბანი და უნიტაზი. ისე გამოვიდა ჩემი ტუალეტი, რომ ამ სამიდან მარტო ორი გამოდიოდა. აი, ნებისმიერი ორი. ან კარები არ უნდა გამეკეთებინა სამი. და რაკენი მე არა კარები. კედელი გადავწვი. მე გეტყვი კარგად. მე მეგონა რომ ეს სამივე დაწერე ფურცელზე და ჯანდაბას ერთ-ერთი არ გვინდა. სამივე ისე გიყვარს რომ ერთ-ერთს ვერ ჩორ. აი, კარგი გამოსავალია, დუშის ქვეშ უნდა დადგა უნიტა. ბარენ მოუშერ. შეიძლება შეუთავსო ეს ორი. მაგრა იგე პადგილს. ხელსაბანიც რაღადგილა. ხელსაბანი კარზე უნდა მიამაგრო. ხო მართალია, კარს რომ მოხურავ ხელსაბანი. მოხვედი. და ხა შეიძლება დერეფანშიც დაიბანო. კაფეის მაგვია, თუნდა ააკრა პირსახოცი და ესე აი. კადი. იქეთი რომ ბათუმში რამდენი კვადრატია? ბათუმში რამდენი კვადრატია? დაახლოებით შენი საერთო ოთახი რო იმხელა ოთახში იმხელა
ფარჩი მაქვს მოწყობილი ორი ოთახი, სამზარეულო, ვანა ტუალეტი და პატარა აივანი. ხედით ზღვაზე. კაბინეტი არ ჩადის. კაბინეტი არა, იქვე თუ წაიკითხავ სამზარეულოში ან 32 კვადრატია. ამდენი რამე ჩადია 32 კვადრატში. შენ თვითონ რა გაჭირვები? შენ თვითონ რამდენი კვადრატი ხარ? რომელ სიტყვაში? საძინებელში რო შედიხარ, ეყუდები, ხო? არა, არა. დარჩა ფარჩი. არა, როგორ აქვს დგომის ერთადერთი ადგილია მარტო, დგას, თუ დაწובה საძინებელშია, თუ გადაიხარა აივანზე. თუ კარები მოიხურა აბაზანაში. ეს ერთი ადგილია. კონდიციონერს ვაყენებდი, იმ корпуში არავის არ ქონდა და ყველა მეუნებოდა რომ რადგინდაო? რადგინდა აქ ნოცული ძეზე ყველაზე მაღლა მე-11 სართულზე არასდროს არ ცხელავდა. ალპური ზონაა აი. სამი წელია ვიცხოვრე და ორჯერ ჩავთე, ორივე ჯერ გასათბობა. მე რემონტი კი გადავიარე, მაგრამ მე არ შემხებია იმდენად რა უბრალოდ ისე. პროფესია მე უგლის არის არქიტექტორი და გადავიდოთ უბრალოდ ისე დასტურს ვაკეთებდი ხოლმე. ეს კარგი ფერია, კი კაი ფერია. ჩემი არ არის არქიტექტორი მეუღლე, მაგრამ მეც მასე ვაკეთებ მაინც. ახლა მაგაში. თემებზე გადავიდეთ. პირველი თემა არის დიდი სტუმრიანობა გქონდა ქვეყანაში, ფეხბურთი იყო, ორი დინამო თამაშობდა, შევჩენკო იყო სტუმრად ჩამოსული, კრიშტიანო რონალდო და მაგას როგორ ისე გაგეცინება და კრიშტიანო რონალდო და კიდე დეპუტატი რომელიც რანაირად შემოვიდა, რანაირად შემოუშვეს და რატო არ უშვებს ერთ გაურკვეველი დეპუტატი დუმიდან. ესე ზოდაუგუდე კრიშტიანო რონალდოს ყველაზე ნაკლებად გაუმართლა და გაუმართლა დედამიწაზე. საქართველოს სტუმარი ჩამოყოთ, ან ცხეთაში მიყავთ, ან ბათუმში, ეს მოიყვანეს დიღომში. ცოლით იყო ჩამოსული სხვათა შორის. შეიძლება საგნებზე იყვნენ მოლში. ლილო მოლში. ხო, ლილო იქით არ. რაღაც ინტერესები აქვს საქართველოსში იმ გულს. და კერძოდ დიღომში. ან შეიძლება დაზღვევა ის ხუდუშაურში იყო, უმას გაურკვეველი. მაინც ერთი გადარჩება. მადრიდის რეალის დაზღვევის პარტნიორი არის ხუდუშაური და რკინიგზის სალონი. ნუ აქვე კიდე ისევ დიღომში ხდებოდა ეს ამბები, საინტერესო რაღაცა მოხდა, ვიღაც მამაკაცმა საზამთროთი გაქურდა. ბანკის ფილია. გაძარცვა. გაძარცვა, ხო, ყაჩაღობა იყო, იმიტომ რომ შევიდა საზამთრო. მე როგორც გაირკვა საზამთრო ყავი ქონდა ამოღრუტნული. ანუ გული იყო ამოღებული, ეს შენერჩუნებული, შიგნით ქონდა ეს იარაღი რო არ დაენახო და ესე მივიდა რა. ის ჩაციებული ქონდა ის ნაწილი. ბანკში რო შევიდა არ გაინძრეთ საზამთრომა. ხო, აი არ ვიცი, იარაღი არ ჩანდა, საზამთრო ეჭირა. თან ბიჭო, ეს საზამთრო ხო ესეთ რაღაცა, მთელი ხელი დაკავებული. შანსი არ გაქვს რომ იმ ხელით კიდე რამე გააკეთო. ხო და იარაღიც ეგეთი არის, წარმოიდგინე და შესაბამისად საზამთრო და იარაღი ერთად გამოვიდა რომ ეს ხელი ისედაც დაკავებული ქონდა. არ გაინძრეთ კურკას გესვრით არ. ეხა აგზალავეთ ალბათ ამაზე დიდი საზამთროები. იარაღზე დიდი საზამთრო აი კიდე. არ დაჭრილი საზამთრო უნდა იყიდო. არა, საზამთროებს რო აგზალავენ და ის რო არის პარლამენტის წინ აქცია, მოვითხოვთ საზამთროების ლეგალიზაცია. ჯერ დეკრიმინალიზაცია. დეკრიმინალიზაცია ესე ხა კაც თუ ერთი საზამთრო აქვს თავისთვის უნდა ესე იგი რა და კაცი უნდა დაარონ. ვინ საზამთროს არ ფიცი ხო ადამიანია და ხელი არ უნდა უკრათ. კი და საზამთრო ჩამოიგეს. ეხა საზამთროს ყიდოზე. საზამთროს ყიდოზე რომ ნებართვები დაიწყო რა. ტარების უფლები დგინდა თუ შეიძლება. საზამთროს ფსიქო რომ მიგაქ. საზამთროს რომ მიგაქ. ტარება შენახვა და ჩაციება. სახლიდან თუ იყიდე თბილისში და აგარაგზე მიგაქ ტრანსპორტირებაზე უნდა პატრულის განყოფილებაში მიგაქ. ან დაშლილ მდგომარეობაში. დაშლილ მდგომარეობაში მიგაქ. ურკები ცალკე, კანი ცალკე. საზამთროს ბიზნესი არის ძალიან მოწესრიგებული აი ტრასაზე იქით. მოწესრიგებელი საზამთროს ბიზნესი რას ქვია? არა, ზუსტად ყოველ 20 მეტრში არის ერთი
ერთი საზამთროს ბიზნესი. ხო. ამდენი ხალხი სადარია? ეს 20 მეტრი არის სამუხრუჭე მანძილი. აქ რომ მოგეწონა საზრმა, ამუხრუჭებ და მეორე საზამთროსთან შე. ეხო აი ნებისმიერ რაღაცა რაც გზაზე ტრასაზე იყიდება განსაკუთრებით რა, არ არსებობს რომ სადაც მოგეწონა იქ გაჩერდე. ეგეთი რამე გამორიცხულია რა. ყოველთვის არის რომ ერთი ორი სოფლი თიქით აჩერებ, იმიტომ რომ ზე ინტერესდები. საზამთრო იყო, აუ უნდა გაგვეჩერები. აი კიდე შეგხვდება, ეს ხო ძალიან ცნობილი ფრაზა არის და მე რომ სადაც ხავ იმასაც ვერ ასწრებ. თავისი ეტაპები აქვს. პირველზე ინტერესები, მეორეზე გინდება, მესამეს მაზა და მეოთხე უკვე პრინციპის ამბავი. აი და მეხუთე არის. აი პირველი ვინც დგას საზამთროს გამყიდველი ის ვერ ყიდის. იქითები უხდია. პირველი რეკლამაა. ის ნაღდი საზამთროა. იმიტომ პირველი დგას ხიდზე, იქ ვერ გააჩერებ. კიდე რა ხილით შეიძლება რომ გაძარცო ბანკი? ალუბლი თქო ესე უნდა შეხვიდე არ გავიგე მეორე პირჯი უნდა ქვია უცბად ამას ის ორი ყურებზე გადაკეთა მაგარი ფრაზა არის ბანკში შედიხარ დაწექით მსხალიმა და უნწირო გიწევი რა ესა აფგამოკრა ან რაღაცა ის რო გაქრა არ გაინძრეთ ატამი მაგ და იმას უსუსებს რო ის მომდა გაჩერდი ოღონდ გაჩერდი და ფულს რო გაძლებ ანუ რა სასჯელს მიუყენებენ ხა მაგას ბევრი წაიღო ანუ საზამთროს ფული ამოიღო ეს რონალდოს დღეს მოხდა ეგ და ეგეც ლიგნის მასივში ანუ ერთგან რონალდო დადიოდა მეორეგან საზამთროიანი კაცი დაცვოდა ბანკში და შეიძლება ეგ კაცი იყო რონალდო. არა მგონი. ან შევჩენკო. შევჩენკო არ ჩანდა იმ ფოტოებში. და მე რო გამოჩნდა კი ქონდა სველი ხელი, ხო? დაკაპიცებული ქონდა ძალი ხელი. შემდეგი ნიუსი რაც გვაქვს, ეს არის ახალი კანონ პროექტია ესეთი. რაღაც გარკვეული ჯარიმები შემოდის სხვადასხვა აქციებზე. ესეთი იყო, ნუ ტიტველი თუ ხარ დაგაჯარიმებენ. აკამდე არც არავინ არ შემხედრია ეგეთი. მაგრამ რატო ისინი ხო ტიტულები არიან ფაქტიურად ღიბზე რომ იტყაპუნებენ? ნუ 300 ლარია მთლიან ტიტულზე და ეგეთი 50 ლარია. ღიბს გააჩნია ისე. და ნუ ისეთ რაღაცას თუ აკეთებ, რაც საზოგადოებისთვის მიუღებელია, რა ამაზე იქნება ჯარიმი. მე ამაზე ატყდა რომ კოცნას ეგ კანონპროექტში არ წერია ამტკიცებენ, თუმცა მე არ წამიკითხავს ეს. ყველანაირი კოცნა ის არის? გარდა აი ბავშვს რო გადაკოცნე შვილს. ისიც ბავშვის დაბადების მოწმობა და შეჯიბრებების კოცნი შვილს. თრალი კაცი მეორე თრო კაც კოცნის. ეგ არის დამამძიმებელ გარე. ბიჭო ისე ჯარიმები რაღაც მომრავლდა რა. კი, ხო მაგრამ და რა მაინტერესებს ერთმანეთს ფარავს? არა, თან რა არის? აი თქვათ მანქანით მივდივარ სანაპიროზე 90-ით. თან შიშველი ვარ, თან ვიღაცას ყოცნი და თან გვერდულა ხას ყვეთავს. გვერდულა ხაზე იკრიბება თუ? არა, ყველაფერსაც თუ დაარღვე, მაგ შემთხვევაში 20%-იანი სეირი. ყოველი მეორე ფასდაკლებიდან? არა, ეგ ყველაფერს ერთ თელ პაკეტს თუ აიღებ, უკვე ადრე იყო იკრიბებოდა და ეხა არის თანთქმის პრინციპი. ყველაზე უფრო დიდს რასაც არღვევ, იმას დაგაჯარებს. ხო და ეგ მაინტერესებს. ანუ კოცნი 300 ლარი ჩაყლაპავს ამ დანარჩენე? შენ შემთხვევაში ალბათ უფრო ტიტული ჯდომა. კიდე რა მაინტერესებს? აი ტიტულის ისა რა არის? ვინ აფასებს? ზღვარი სადგადის? ანუ სიტყვაზე ძალიან მოკლე კაბარუაცია გოგოს ტიტველია? პატრული სტილისტი. პატრული სტილისტი გედევანიშვილი? დიახ, თქვენ ტიტველი ხართ. თქვენ ტიტველი ხართ. არა ვარ ტიტველი, როგორ არა ხარ, შეხედე რას გავხარ. მალე შეიძლება ესეთი რამე და გაგაჩერონ და იცი არ გიხდება შენ. არ გიხდება. როგორ გუშინ ვიყიდე, არა. რა მნიშვნელობა აქვს? არ გიხდება. შენ ეს ფერი ჩაცვი, ჩაცვი ერთი წამი უცოდ ვიღაცა რომ მოყავს. ამ ერთხელ გამოგიწერთ 100 ლარიანს, მაგრამ ესეთი აღარ შეიძლება, თორე უკვე 200-300 ლარი. ან წვერზე. ან საერთოდ არ მომწონხარ. რას გავხარ? რას გავხარ? აა, ეს და მე მაგასაც რო არ გადაბარგებია 300 ლარი. ხო დიხარი ბიჭო. პატრული მოდის 300 ლარი შენ 50 ჩენ.
შენ გამოდი. და ესე რა უყურებს? აა შეტრიალდი, შეტრიალდი. აა 25 შეტრიალდი, არა, არა, 50. და ეხლა ზღვის სეზონი რო დაიწყო, ზღვაში ეგრე ჩაცმული უნდა ჩაფი. აა ჩაცმული ჩადიხარ და ზღვაში იხდი. მე ეს ტანსაცმელი იქვე ტიპენ ზემოდან ტივტივებ, შენ ცურავ იქ. და ესე ტანსაცმელში ამოყინავ, ამოყო და საწავიყო. ეხა თელაში. მაინც მაგა. არა, მაინც ეს თბილები ჩავალა. მაგრამ ამდენ ანეკდოტსა როგორი მახსოვრებ ხათინა მეონებ. ახლა ეს ამაგერო ჩვენ ვერი მახსოვრებ, მე და დღეს გამოშვებით გიყვები და იგივე. აი ესო გამი არა უთხრა. კი, მაგრამ ამდენ პრეზერვატივი მაგითაც აჯობებს. ისეთო აფთიაქში რომ შედიარო, მეუნებია რომ ანალგინი. კიდე ერთი თემა გვაქვს, ეს უკვე გავწდით საზღურებს. მექსიკაში ჩატარდა რაღაც ადგილობრივი არჩევნები, მერის არჩევნები იყო რომელიღაც ქალაქში და ატა დააყენეს კანდიდატურად. ალბათ არაოფიციალურად და 600 ხმა აიღო. მართლა, არის ესეთი ინფორმაცია გავუწევთ. აპლოდისმენტები ალბათ კატას. თაიცა კატა, მიაუ კატა. ალბათ ბევრი რამე აქვს ქალაქისთვის გაკეთებული. არა, გაკეთებული არა. რამდენი თავი აქვს რა იცი დაჭერი. ეთქობა დაპირებები ქონდა ისეთი საოცარი. თაგვების პრობლემას მე მოვაგვარებო. მარჩია ხმას ვერ გაიგებ ჩვენსასო. ისე 600 ხმა ზოგ პარტიას კი არ მიუღია ხა 1 ოქტომბრის ვარჩენები. ორმა მიიღო მარტო მაგაზე მეტი ხმა. ესე მაკატა მე ხა ორმაგი მოქალაქეობა რომ მიიღოს და საქართველოს ჩამოვიდეს, აქ სერიოზული შანსები. აქ ხო საპრეზიდენტო ვარჩენები. აბა გამოცადოთ კიდე ხა. აბა ძერფასო მაყურებდები. ვინც ფიქრობთ რომ ყველა არსებულ კანდიდატზე საპრეზიდენტოზე უკეთესია რომ საქართველოს პრეზიდენტი იყოს კატა და უკარით ტაში. ისტორიული ქანა გვეკნება, გარმოიგო პრეზიდენტი რომ ეყოლება კატა. კაია, კატა რო ხარ შეკურდღელოს მაინც ვერ დაგიძახო. კონკრეტულად. დიდა, ისიც არა სერიოზული, ეს კატა ამდენს დაფრინავს რაღაცა. ვერც კურდღელს გეძახიან, ვერც პინგვინს რა, ხარ შენთვის კატა. და პრეზიდენტთან ქრთამით რომ მივიდა ვალერიანის წესები, დავთქვამ სლაკავს. შეხვედრა როგაქ კატასთან საქმე როგაქ. არა, ოფიციალური ვიზიტი როა, ვიღაცა რო ჩამოდის ნატოს ვიღაცა რა. და ტელევიზიაში დღეს ნატოს გენერალურ დიონს შეხვდა კატას. კატას და ეს კატა რა ეს ფეხზეა იყუდება. მას რო აკეთებს? ზურგს რო აწევს ხო? ხო. ოფიციალურ კატას ეგრე. თან დაცვა არ დაჯერდება 900 სიცოცხლე აქვს. როგორც არ უნდა გადააგდო ფეხებზე დგება. პლუსია, კი, ვიფიქროთ ამას. და გადადექეც არ უნდა ბრის, ბრის, ბრის. რა გარჩიცა? მოდი გადავიდეთ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილზე. ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილია ხომარ და დღეს ჩვენთან სტუმრად არის ლელა ტოპტუნი. კარგად. ჩემსგან ხო, ცხელა ყველგან. ახლა ვიყავი ისრაელში, მქონდა კონცერტი და სხვა ხომალოში 19-ში მაგ ქუთაისში კონცერტი ახალ ქუჩაზე და შემდეგ 30 ივლისს თელავში. ხოდა მაქსთან კითხზე დაგიბარეთ ლე. კაცო, ამ გასტროლებზე რომ დადიხარ და დადიხარ, ჩვენ რატო არ გვეძახი? სადგინა დასვა თელავივით, რომ ამ სხვა ქვეყანაზეც იქაჩები. როგორც ეს სადაც წავა წავყვებოდით რა. ჩვენც მე მან ჩვენც აბა მარტო ხوار წავყვები. ამდენი ხანი მემელოდებოდით ასლა. ხო, იმიტომ რომ უინტერესო ადგილებში დადიან ჩვენი სტუმრები და შენ რაღაც ისეთ ადგილებში დადიხარ რა. კარგი, გავითვალისწინებ მაგას. და სად წავიყო ან?
Ara, mă interesează, tmilebi chavala. Tu mocale sahelo. Sa tu aho. Gamqido is mankana ikina chamoqva. Tu aho. Донезеха. Фактурат шуагзашია. Ки, ეს უკვე. Гуд არიცი სადმედის. ისრაელში ძალიან ბევრჯერ ხარ ხო ნაგო? კი, ბევრჯერ ძალიან. აგიტულია რამდენჯერ? აა, ისე რა არის? ნუ, ძალბოთ 100 ჯერ? მეტი. 100-ზე მეტი. ნუ, მეჩვიდმეტე წელი ოღონდ. 100 ჯერ ქუთაისში არ არის ის ნამყოფი. 100 ჯერ არ სადარავარ ნაგო. პოლეთში? შერად მეწას და შერად და თითქმის ყველა ქვეყანაში სადაც ცხოვრობენ ჩვენი ქართველი ებრაელები. არა მარტო ის. მართლა 100 ჯერ ხარ ნამდვილად? მეტჯერ. ნუ ახლა 17 წლის განმავლობაში ხანდახან ყოფილა რომ თვეში ყოფილა ორჯერ. აუ ეხა რა დაბოღმა ამან არ წარმოგიდგენია. მიდი აბა რა სიზა. გემრიელი საჭმელები აქვს ძალიან ძალიან გემრიელი საჭმელი აქვს და მე როგორც ვიცი ხარ კარგი კულინარია ძალიან ნოყიერი ნუ აღარ ვიტყოდი ხო კარგი კულინარია როგორც რასაც ვაკეთებ რასაც აკეთებ გემრიელი გამოგდის მაგას ქვია კარგი კულინარია ნუ მაშინ ეხა უნდა იყოს ძალიან ბევრი ნაირსახეობა კერძების რომელიც უნდა იყოს ეხა რა თუ არის კულინარი სხვათა შორის რომელი რანგის მეოთხე რანგის მზარეული ხოთა შორის რა გულით გაიცინა? რაცა მისე გაიცინა ნაჭამი აქვს ჩემი. ჩემი მომზადებული კენტი ნაჭამი აქვს და გადარჩენილია. მე მგონე შენ გაქვს ნაჭამი ჩემი გაკეთებული ელარჯი. მე მაქვს ნაჭამი შენი გაკეთებული ელარჯი და ჩემი თვალებიდან არამოდის ეს სიმშვენიერო. მართლა ძალიან გემრიელია. თვალებიდან წაისვი? რა შეგსამკურნა? მესმის ეგეთი შეფასება ჩაიწვეთა ჩაიწვეთა ჯერ თვალი ჭამს და თვალი სვამს აი ხა ისრაელზე რო ვაპარაკობდით იცი აიქ რაღაცა ანუ წელიწადში მე თუ არ ვწდები 4 ჯერ მოყავთ მოსავალი ანუ სპეციალური სასუქია თუ რაღაცა არ ვიცი და ქათამი 3 დღეში ტიტილას 3 დღეში ხდება ქათამი ისეთი კვებით კვებავენ ესე ვთქვათ ხდები და ანუ ყველაფერი არის იმდენად ნოყიერი და ну არ არსებობს აი ერთხელ გემრიელად ძალიან გემრიელი საჭმელი აქვს მართლა აი ერთხელ გემრიელად რო შეჭამ აუ ძიმის ხორცი რო გინოდეს ეს 3 დღე თუ დააგვიან დაუკუნდა ეს ეს ყერცი რო დაგჭეს კუთხეში 3 დღეში რო მოგვიდა ქათამი და მე ქათამი და ერთი კვირა რო მიგავიწყდეს რა ხდება დიდი მუტა ძალიან გემრიელი საჭმელი აქვს კი სირაქლები ვა დავით დათვარნა გაუშვა თიქტორე სამ დღეში ერთი საათი თუ ჩახვალში ხო მე დიხანს იქ ნუ გამაჩერე თუ დაინახეთ რომ ტანზაცმებში ვეღარ ვეტები და სინესტეა აი ამ პერიოდში ძალიან ყველაზე კაი დრო როდის არის ეს ოღო იცის ოღო სხვათა შორის იცის კი იცი თორე ვიფიქრე ჩემ ოღოს წავიყვან შენი ოღოთი რო ხარ ჩასული და და ეს რა ისე რომ ფანჯერს დაკეთავ და გაუშვე ნოსალგია. ისრაელში ხო ძირითადად სულ კარგი ამინდია და ანუ წვიმების სეზონი არის მხოლოდ მხოლოდ ზამთარში და ეს არის იანვრის ბოლო თებერვალი. და შარშან რო ვიყავი აი 20 წლის განმავლობაში 20 წლის მერე პირველად მოვიდა მაისში წვიმა და ნუ ზაფხულში დეფიციტი არის წყლის და და აი ამ პერიოდში განსაკუთრებით არის ნუ აი როგორი სინესტია იცი რა გითხრა და ისრაელში ჩავედი ანუ თმამოწესრიგებული იმიტომ რომ მეორე დღეს კონცერტი მაქვს და რო გადმოვედი თვითფინავიდან, უცებ აი ესეთი ხმა გავდგა, აი ფა. გამოვედი, გამიარე სასაზრო, სასაზრო კონტროლი გავიარე ყველაფერი და ხდება ჩემი მეგობარი და ცოტა გაკვირებული მიყურებს ესე. ცოტა დრო რო გავიდა, როგორ ახარაშები, ხო კარგად იმგზავრე, ბავშვები რაშებიან, ამბავი და იცი რა არისო შენო თმაო ხო ძალიან პრიალა და კარგი თმა გქოს მოთხარი კი მეთქი რა იყო რა პრობლემა არ მეთქი არაფერი ჩაიხედა სარკეში და ეს თავი მთლიანად დედასვიც აი აფეთქებული უცებ თმის ხმა იყო აი თქო და აი ეს ესეთი სიმსხვრე ასე რომ დავით შენ შევი და ჩვენ მივდივართ
გიორგიო გამოა ფ და აი ქუარა და მასცელულა თმამ ქნაფ ხმა გავიგე ხმა აი თმა როგორ აფუდა და აი მართლა ხმა გავიგე და რომ მოდიო და ხე არა აი თმა დაიხვიე ხო აი ჩავედი ერთ საათში აი ჩამოღვენთილი აუ ეგეთ სინესტია ხო მაგრამ მან ძალიან სასიამოვნო და ძალიან ლამაზი ქვეყანა ძალიან მოვლილი ძალიან სუფთა ეხლა რო წახვალ 3 დღით თუ დარჩები კვერცხებს გაგატანა გატანა ნოტო რომ მოდიღა და ხატმებს რომ მოდიღა არ ერთი ერთი ლაპტოპი რო წავედი რო შეხვალ და მე რომ წევლი ეს რა დამაბარ საზღვარზე რო გაჯარიმე მე პროდუქტი შეტანისთვის ჯერ შეტანის და მე გამოყვანისთვის და პატარა წკეპლა როგორ ციფა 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 აეროპორტში რო აჭმევ ციფა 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 და წარმოიდგინე იმათი ბუმბული აკრო ქათმები ჩამოყავს და მერი რო არის ესა კატა კატა რო დახვდებათ პრეზიდენტს ლელა საქს უბრალოდ ლელა იცის მე მგონი ყველა ანეკდოტი ხო ყველა არა მაგრამ ბევრი მე რაც ვიცი ყველა იცი ლელამ რაც არ იცის ის იმ ანეკდოტს ჯერ ანეკდოტის სტატუსი არ აქვს მიღებული ისინი ჯერჯერობით ნამდვილი ამბავენ ეგ უბრალოდ მოგწონს და მე ესე როგორ მოხდება რომ ყველაფერი შემთან მოდის ბოლოს. ანუ შემთან არ მოდის არა ვიმახო ვიმახსოვრებ ამას და მე არ მავიწყდება. მე კიდე მგონია რომ ისრაელიდან შემოგა ქეგენი ჩუმჩუ. არა რაღაცა პატარა ისტორია მე აქ და სამდღეში ანეკდოტი მო. და ეს არა ბათუმში ვარ გადაღებებზე და სატრა 3 თვე მომიწია იქ ყოფნა ამ გადაღებაზე და ხატნა იოსელიანი თან ერთად თამაშობდი ამ ფილმში და ნუ ხა ყოველდღიური ურთიერთობა და ნუ რა თქმა უნდა ხა ერთ ორანეგდოს ხომ მოყვები თუ რაღაცა და მახსოვს რომ ეს კიბეზე ავდივარ და აი ძალიან იცინის და კი მაგრამ ამდენ ანეკდოტსო როგორი მახსოვრებ ხათნა მეოვნება და ნუ ხა ეს ამაგერო ჩვენ ვერი მახსოვრებ მე და დღე გამოშვებით გიყვები ერთ და იგივე ხი ანეკდოტით გაგონდა დღეა ესეთით გლის ამოთხრელ ორმოში ჩავარდა მეგრელი და თხა. აუ ძალიან უცნაურად იწყება. მართლა ეგრეა თუ რაღაც აგერი. არა, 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 და ეს თხა დაწინაურდა და უცებ თავეცა მე დაიწახა და მეგრემ არ უნდა ეხა მაგას მე და შენო პატიცემულა მგელმა ძალიან კარგად იცის ვინ უნდა შეჭამოსო. დენი გახდა მომენტალურად პატიცემული. ბიჭი მივიდა ტელევიზიაში და ყოველსაც არ არის და წავიდა. ხოდა გამარჯობა თო და თან თვალს ესე შვება. ესე აბაჭონებს თვალს. იცი თუ რა არისო მე მინდაო რომ ტელევიზიაში დავიწყო დიქტორათა მუშაობა. ნუ გარეგნობაც შვენიერი მაქვსო, მეტყოლება მაქვსო, ძალიან გამართულიო, კარგად საუბრობო ქართულად და ძალიან ბევრი ენა ვიციო და იქნებო ძალიან მთხოთო მიმიღოთო ტელევიზიაშიო. იცით რა არის, ყველაფერი ძალიან მოგწონხართო გარეგნულათო ყველაფერი, მაგრამ ძალიან მოდის ვიხდიო თქვენს ნაკლზე უნდა მიგანიშნოთ, იცით რა არის, წიგი გაქვთ აი, თვალსა. ა, უკაცრავად ერთი წოთი თოთო შეიძლებაო და ჯიბეს ჩაიყო ხელი და ამოიღო პრეზერვატივი. აჰ, მაპატიეთ თოთხე ჩაიდო ისე ამოიღო კიდევ უკაცრავად თოთხე. აქედან ამოიღო პრეზერვატივი, მაპატიეთ. აქედან ამოიღო პრეზერვატივი, აქედან ამოიღო კიდევ პრეზერვატივი, ამოიდა წამალი და გადაყლაპა და აი ისო გამიარა თოთხე. კი, მაგრამ ამდენი პრეზერვატივი მოგიდა ჯიბეში. ისიც აფთიაქში რომ შედიო, რომ მეუნებიო, რომ ანალგინი ისე ჩოკები არა წავალს მოყვა წავალს აგი ის მოვიდა ანალგინი რომ უნდა მე ცოტა მომეცით რომ გამეყვნენ და უხონეთ თანო ჟუაჩკის გაღალდები მე დო და იმაში გაუცვა ტურბოს ნაკლე იქნება
ცოტა რომ მომწავ მეორე დღე შემოდის ექიმი და შენ და შენ ჭიები ხავთ გამოდის. არავი ჩემიო. აგიყო ჩემი. სკოლაში გითხეს ბავშვებს რომ მოიტანეთო და დიდი სკოლა იყო 1500 ბავშვი ვიყავით. მოიტანეთო ეს ანალიზიო. და ხვალო მოვლენ და ჩააბარეთო და რამე 1500 სპიჭკის კოლოფი ეს. და არ მოვიდნენ წასაღები. ეგეთი ბოროტი კაცის. უბრალოდ შეულები მეგრელი აფერი. კიდევ ხა. სხვათა შორის პირველად ესე თქვა ეს ამბავი რომ გასკდა რომ მე ბევრ ანეკდოტს ყვები. ერთ-ერთ ტელევიზიაში გადაცემაში მოთ ვითხოვეს და ეკაკახიანმა ჩამიშვა ესე თქვა და იმის მერე მოკლედ სადაც მედივა ყველგან ანეკდოტს მაყოლინებდნენ. და იქ ხო იცი სოციალურ ქსელებს უწუმია გადაობს. ანეკდოტები. მოდი გადავიდეთ ჩვენი გადაცემის მესამე ნაწილზე. ეს არის ერთ ჩვენ სტუმართან ერთად არის ისევ კითხვა პასუხი დარბასთან. შეგიძლიათ დაგვისვათ ჩვენ სტუმარს ან უბრალოდ რამე გასაჭირი თუ გაგვითხრათ შეკითხვა და ჩვენ ნაკედან შევეცდებით რომ შეძლებს დაგვარათ სასაცილოდ ან სასარგებლოდ გიპასუხოთ. დიახ. მოგესალმებით. აი. სტუმართან ახლა შეკითხვა. ვიცით რომ ძალიან ბევრი ანეკდოტი იცით და ნუ ეს არის კახელებზე, იცით მეგრელებზე და იცით თუ არა ანეკდოტები ლეჩხუმელებზე. ლეჩხუმელი იყო ის ბიჭი ტელევიზიაში რომ დავფიქრე და გადაკეთდება ნებისმიერი არა. ნებისმიერი. პრობლემა არა. იცის და ჩხუმელი უნდა მეორე ლეჩხუმელს პრიბორიო. რა ის პრიბორიო? პრობლემა თარიღა. აბა რა ის დესეატო. გვაქვს შეკითხვა? დიახ. ბიჭებთან ექნება ასეთი თხოვნა. თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ რა სიმღერებიდან რომელიმე ფრაზა და განვიხილოთ. განვიხილოთ? დიახ. ფრაზა ხამე ხუჩას მიუყვები წვიმს და სევდა მემატება. ხო? არა, მან ერთი მომენტია რა, მე ქუჩას მიუყვები. წვიმს ასე. ეგ იყო ჩემი საყვარელი მომენტი. მე მახსენდება ის ან თვარე ისეთი ცივია. მერე ცივილით გაყინულ სულს რომ ვიღარ გაათბობ. მერე ები ტები სტრაფად მიდიან. იჩქარე თორე ვეღარ მერე რა არის გამართობ არ და გამათბობ ვეღარ გამათბობ გამათბობ ოჩა თქვენ როგორ ხდებით ჩემი საყვარელი ეს ჩვენ ვარ ჩვენ მე ხო თქვი ის გამე ქუჩას მიუყვებით ხო ეგ მე ვთქვი მე ხო გავიმეორე ეს ეხა ის ამის გამეორებას აპირებ ა მე ისე ტექსტებს და მელოდიას ვერ ვიმახსოვრებ. აბა რაღაც სასრულებელი მახსოვს, შემიძლია ამოვიცნო 1000 კაცში. და სასვენი ნიშნები გახსოვს, გასულ. შემახსენეთ რომელიმე და გავაგრძელებ. აი ჯუჯალარი მედიალა. შენ მაგასაც ხომ კი. ჯუჯალარი, ჯუჯა. აზერბაიჯანული. ტიტილებზე. ეს იმ ინტერტელებს ფაქტურად რომ დაიწყე კვერცხებზე იყო და სიმღერის დროს ტიტლები მოუწია რომ გავიდა უკვე ქათმები დარბა. მოდი შემდეგი შეკითხვა. დიახ. მოგესალმებით. გამარჯობა. პირველ ნაწილში შევეხეთ ჯარიმების თემას და როგორც გაირკვა კოცნაზე ჯარიმა აღარ არის, მაგრამ სამაგეროთ არის საზოგადოებრივი ზნეობის შეურაცხყოფელ ქმედებებზე და მაინტერესებს რა შეიძლება ჩაითვალოს მსგავს ქმედებად. კოცნასაც გააჩნია პრინციპში, თუ კი შეიძლება ჩაითვალოს. და ისრაელში როგორ არის ეგ ამბავი? მე გეტყვი ისრაელში რა კანონია. ანუ ადამიანები, რომელთაც ყავთ ცხოველები და გაყავთ გარეთ დაუშვათ. გასასეირნებლად და ნუ რა თქმა უნდა, ეხლა ფიზიოლოგიური მოთხოვნილება არის, ხო? აბსოლუტურად ყველა ცხოველის პატრონი აიძულეს, რომ ჩაებარებინათ ამ ცხოველების დნმ-ი. თუ ეს ადამიანი, ანუ, როდესაც მოისაქმებს ცხოველი, არ გადააგდებს, იღებენ იმას დნმ. ადგენენ ვისი ძაღლი არის და იმას აწერენ ჯარიმას. აუ რა, სამსახური გა.
ანდრო მუშაობა და ოპა! ვერ დამღავებული მაგ დნმ-ი აღარ ჭირდება, გახედა. ჩამოდი. წვილად რომ მუშაობა. ბიჭო, ეს კუკურიას დაგა. არა ბიჭო, კუკურიას და სამწავის არა. ჩვენთან ეგრე იქნებოდა. ამიტომ ყველა მაქსიმალურად ცდილობს. და რა მაინტერესებს, ჩვენთან ეგეთი კანონი იყოს, ადამიანებსაც უნდა ჩააბარებიო. კაცი წელს რეანიმაციაში მაგარი ნაცემია, აი მაგარი და სადღაც ერთ მეხუთე მეექვსე დღეს გამოვიდა კომიდან და აი გახედა, გამოხედა რომ მოვიდე საზე სადარი და დაკითხოზე მოვიდნენ და რა მოგივიდათ რა, ანუ ჩვენი ბავშვობის პერიოდი არის რა, აი კომუნისტების დრო არის. ბიჭო, დილით ავტექიო და პოლიკლინიკაში მივდიოდიო რა ანალიზების ჩასაბარებლად. მე ქუჩაში რო გავედიო, ვიღაცა მოასანთი მთხოვა და მე არაფერი არ მახსოვს. ასეა, დაგაზრებული ხალხი, იმიტომ რომ არის ჩვენ ბავშვობაში ანალიზებს აბარებდნენ ეს. ეს არ ვიცი. ასანთი სკოლაში დებნა ხოლმე და ესე მიქონდათ ანალიზა და მოყოლილი მაგ თუ არა. სკოლაში გითხეს ბავშვებს რომ მოიტანეთო და დიდი სკოლა იყო 1500 ბავშვი ვიყავით. მოიტანეთო ეს ანალიზიო. და ხვალო მოვლენ და ჩააბარეთო და რაღაცა 1500 სპიჭკის კოლოფი ეს. და არ მოვიდნენ წასაღები. მეორე გაკვეთილის დასაწყისში პირველი გავარდა. ბავშვის ფანტაზიამ იკუხა. სადღაც მეხუთე გაკვეთილზე ევაკუაცია გამოაცხადა. სანამ ბოთლები სროლად დაუწყიათო. იმიტომ რომ სკოლა უკვე მთლიანად გასარეცხი და გასარემონტებელი. და ჩემო რამდენიმე წესიერი ბავში მოდიოდა მარტო კოლოფით ამას რა უყოთო დანარჩენებად. და ჩემს ახლა მომა მითხა რომ ეს გითხრესო რომ მოიტანეთო ეს ანალიზიო და ამას დავიწყდა მონტანა და ჩემ ახლა მას კონდა აი დიდი ის რო იყო გახსოვს ბამბანერკები რო იყო თბილისი რო იყო იმითი კონდა მოტანი მაგითი კონდა მოტანი თქვა მთელი თვის წამოიდა თხოვეო რო გეხეთებიო ცოტა მომეცით რომ გამიყვანენ და უხრეტებოდა ანუ ჟუაჩკის გაღალდები მედო და იმაში გაუცვა ტურბოს ნაკლები იქნებში ცოტა რომ მომცავ მეორე დღე შემოდის ექიმი და შენ და შენ ჭიები ყავთ გამოდის არავი ჩემიო აბი ხოჭი ჩემი არ არის მესესხიო შემდეგი შეკითხვას დიახ მოგესალმებით სტუმართან მაქვს ერთი კითხვა თუ შეიძლება თქვენ პოპულარული გახდით სიმღერით ვერაგისული რასაც დაკრული რომელსაც ასრულებდით ზურაბ ვიჯაშვილთან ერთად შეგიძლიათ თუ არა გააკეთოთ ზურაბ ვიჯაშვილის პაროდია ამ სიმღერაზე მე 4 ღამე უნდა მქონდეს გათანებული და მე რა შეიძლება შევძლო 60 წელში გამოიარე გვაქვს შემდეგი შეკითხვა დია ეს ჯარიმები შეიძლება საზოგადოების თავშეყრის ადგილებზე კოცნაზეს გავრცელდეს და ვისა ჯარიმები გოგოს თუ ბიჭს აა ორივეს და წინდა ხედულია ნახე ჯერ გაარკვია ორივეს 300-300 ლარი რა მეტანი იქნება არა ინიციატორს რომაი თუ გოგოა ინიციატორი ბიჭს პროვოკაცია ითვლება რა პროვოკაციაზე წამოვაგო წამოეგე რომელიც უფრო კოცნის იმას ამიტომ ცოტა თავი შეიკავე პოლიციას რო დაინახავ ესე გააკეთე რა გვაქვს შეკითხვა დია მოგესალმებით მაინტერესებს თქვენი სახელები თუ მოგწონთ და რა სახელი უფრო შეგეფარებათ ან არა აი მე მომწონს მე რა არ ვიცი მე შევეგუე ის მეორე ნაწილი ყო რა სახელი შეგეფერებათ ხო და ვიცი რა რა წარმოგიდგენიათ ხა მე რომ ერქოს
Bejani? Ara. Mixteba Bejani. Ara, Bejani amas ukhra. Batono Bejani. Me ukhro Begelari. Begelari. Ara ratse geti da. Rostov. Bigenti. Ai Rostomi Georgis moufte. Zato. რაც როსტომი ხარ. და როსტომ ჩანელიძე კი ვიხდები. ან მიყვარს ირანული სახელი. აბა როგორი გიყვართ? მე უფრო აი ლატვიური. ვალდის. გვაქვს შეკითხვა? დიახ. საღამო შვიდავისამ მე შეკითხვა მაქვს ჩვენ დღევანდელ სტუმართან. ულამაზე ქალბატონო ლელან, დიახ, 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 ქალბატონო ლელან. Ogont megrulat ve mipasukhet, imton rom bichevma ar gaigon ras mipasukhet. Ki batano. Kumortson to kochebi show do mucho echarandi titeul maqunapals. Au bebo sada khar. Etse ra ara ekhas. Ekh es televizorshi ro gavat. თარგმანი იქნება დაწერილი. ამიგე და მე ბებია. არა, ამ პირდაპირი ხოშისოფლეორი თარგმანით. აჰა. პირველი ნაწილი მე მგონი გავიგე, თუ მოგწონთ კაცების შოუ. კი, კაცები მეც გავიგე. მეორეც გავიგე მე. და თითეულ ნათქანზე რას. რაღაცა შაუბნელი ამბავენ, ტორია როგორია. არ ჩანს ეგეთი ბოროტი კაცის. უბრალოდ შეულები მეგრელი აფერი. კიდე გამორჩეულა. მომწონს და ძამჭგირ ბოშეფრენა. ხო თქვი, ორი მეგრე თუ შეხვდები ერთმანეთს, რამდენიცა უნდა იყოს მეგრულად ისწავლე. მე ხო ეგრეა, მე ორივე ბებია. არ არის ხო ასე. მე რომ მეგრული არ გესმის ის. და ძალიან ისე. აბა რა მკითხა გაიგე? აი რა თქოს ვიჩემო. გვაქვს კიდევ შეკითხვა? არა. არა, მოდი გადავიდეთ ბოლო ნაწილში ჩვენი გადაცემის, რა გვასწავლა დღევანდელმა გადაცემამ. მე ვისწავლე ერთასოიანი ზმნა, ახამდე არ ვიცოდი ასეთ. მაგარი ზმნა. გამომიყენებ ხო? აბა აუღლე. მე ფუ? შემფუ? არა, არა, მან უკვე ინტერაციაში არა, ის ფუ. ისინი ფუ. არა, არა, ჩვენ ფუ. ალა ეს არის. შენ ბანაობ, ის ბანაობს, ისინი ბანაობენ, რა დროა ახალი წელი. ხო. მე რა მასწავლა? დიახ. მე მასწავლა დღემდე გადაცემამ, რომ ცხოვრებაში ყველას ყოველთვის აქვს რაღაც შანსი. და თუ კატა ხარ, ეს შანსები გაცილებით კარგია, ვიდრე ზოგი ადამიანის. ზოგი პოლიტიკოსის. პირდაპირ თქვა. ო, ეგ მეც მასწავლა კატა. დელა? კიდე კაი ანეკდოტები ვიცით ორი. საიტავი თოთა გადაცემა არის. და ბატონო დავით? მე გიას ფიქრობთ, ჩვენ რო ლელას დენი ანეკდოტები ვიცოდეს თუ მაგ საერთოდ აღარ დაგჭირდება. კვერცხის ბიზნესი? კვერცხის ბიზნესი კიდე ეგ უნდა რაღაცა მე რო დამთავრდება გასება დავსხდეთ. მე კიდე დღევანდელ გასება. ჩადიხარ გიგზავნი კვერცხს აგზავნი ციცილას, გიგზავნი კვერცხს აგზავნი ციცილას. ერთი თვე რო დავატრიალო. მაგრამ ამ ციცილებს ყიდი თუ ჭამ? ნუ ნაწილს ყიდი. სანამ აქეთ ბიზნეს გარიგება მიმდინარეობდა, ჩვენ ამით გემშვიდობდით. მე ვხვდებით ერთმანეთს მომდევნო შაბათს 23 საათზე. არ ჯობდა ეხა ის რომ დებილურადაც გავა.